საკუთრების პრობლემები გოდერძის უღელტეხილზე მიმდინარე სამშენებლო სამუშაოებში. არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატიის ინსტიტუტმა დღეს ის დარღვევები წარმოადგინა, რომლებიც უღელტეხილზე ზამთრის კურორტის მშენებლობის დროს გამოვლინდა. ორგანიზაციის წევრების დასკვნით მიმდინარე სამუშაოების დროს ადგილობრივი მცხოვრებლების საკუთრების უფლებები ინტენსიურად ირღვევა. შეგახსენებთ, რომ საქართველოს მთავრობის 2011 წლის 21 ოქტომბრის ბრძანებით გოდერძის უღელტეხილზე მდებარე ტერიტორია მთლიანად სახელმწიფო საკუთრებად დარეგისტრირდა. შემდეგ კი აჭარის მთავრობას გადაეცა და ეს იმპოზა, როდესაც ამ ტერიტორიაზე ათეულობით ოჯახის კერძო სახლი და მიწის ნაკვეთია განთავსებული. ჩვენი მოთხოვნაა პირველი, რომ მიუხედავად იმისა, რომ კურორტის მშენებლობა თავისთავად ადებითია, მოქალაქეებს, ოჯახებს საკუთრებაში გადაეცეთ შენობა ნაგებობები, მიწის ნაკვეთები, ყველა დამხმარე სათავსოები და თუ კი საქართველოს სახელმწიფოს კურორტის მშენებლობის დროს დაჭირდება აღნიშნული ქონება, საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესით გამოართვას, გამოისყიდოს ეს ქონება და არ გაფორმების მეთოდით დავჩაგრავთ მოსახლეობას.